Tinatin Lazariashvili. Aplodismenti. Გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა ჩემს ალენდოლებს. ო, გიორგი ვარდოს ალენდოს ალიკო ვაიმე, ნიკა არავიძეს და ვასო ფხაკაძე. სამი ალენდელონი ვარ. ლამაზებო. შეიძლება, ბუზე, შეიძლება ასე. ძალიან ლამაზები ხარ. ძალიან. აუ და ცენტრი დაიკავე თუ შეიძლება. მე ნიკა მაგალითად ბრედ პიტი უფრო მგონია, ქერა. ძალიან ლამაზები არიან. ცისფერტვალება. ცისფერტვალება. ჩემო ცისფერტვალება. შეხარ ჯორჯ კლუნი რა, უფრო რა. ალენდელონი, ალენდელონი. ნუ ვიჩქოთ მაგს დაგითხსემ. მოგესალმებით, კარლოტა თინათის ასიამონურო გესტუმრეთ. თბილისელი ბზანდებით. დიახ. განათლებით? საქონელმცოდნე. ყოფილწინოთ მუშაობდი საქონელმცოდნედ ბაზაში. ძალიან კარგი. საყვარელი ხო შეგა ძალიან საინტერესო ის არის. საყვარელი კერძი არის ხოხბის მწვადები. აჰა. კარგია ხოხბის მწვადები. მე თვითონ ხოხობიერ მომ ჯენაჭები და მწვადებზე ხარ მაგ ლაპარაკი. ხოხბის მწვადები. ხოხბის წვადები და საყვარელი ცხოველი მონადირე ძაღლიო. ნუ ახლა გასაგები რა. მაჩემი მონადირე იყო და იყო. მართლა? უი. ნუ შესაბამისად ხოხობს ასე ძაღლი მოგიტანს. გენერალ-მაიორი იყო მაჩემი. ვასია. და ამიტომ განსაკუთრებული. ანუ ნანადირებს შეადმოქონა მამათქეს სახლში. ხშირად. კაპუტო გეძარებოდა თავად ამ ხოხბების ხო როგორც ყველა მანდილებს. როგორც ბევრ მონადირეს ზე თოფიქო და კაპუტული ვარდებოდა. კაპუტული ვარდებოდა. ჩემი ხობი არწერია მან. ჩემი ხობია. ჰობი ჩემი სამშობლო საქართველოს უსაზღვრო სიყვარული. ო. აი ეგ არის ჩემი ხო. მიუბაძოთ ამ ადამიანს. ჩემი სამშობლოს უსაზღვრო სიყვარული და მართლმადიდებელი სარწმუნოების დიდება. ეს არის ჩემი ხობი. ვეგაი. გაიხარეთ ქალბატონო თინათინ, მე წარმატებები მინდა გისურვოთ. ბატონო გიორგი, თუ საჭირო წესები აუხსნა თუ არა და შემოგვიძლია შემოვკრათ. მე მჯერა ქალბატონო თინათი რო წესები იცით, მაგრამ მე მაინც ვალდებული ვარო რა ხა პირველი მონაწილე ხარ წესები უნდა აგიხსნა. 5 წუთი გვაქვს. პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი და მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ შეგვიძლია თან ხავიღოთ და წავიდეთ, მაგრამ თუ გადავწყვეთ თამაშის გაგრძელებას და ვერ შევძლებთ ბატონო გაღიმებას, თანხას დავკარგავთ. წესები ვიცი. ახლა მე მინდა შესავალი გნებოთ ალბათ. შემოგთავაზოთ სიმღერა ჩემს საყვარელ სამშობლოზე. ეს თამაშგარე. თამაშგარეა თუ ვიცი? თამაშგარე. სიმღერა და ანუ მუსიკა ბენდი რო არ აქვს, ანუ აკაპელა. მე თვითონაც კარგად ვიმღერებ მუსიკას. ესე რომ ესე უდიში უკაცრავად? საქართველოს შემკოპილო მთაველო ლურჯონის ლომ კორიდან ცაზე დაასულო თამარ მეფის დროშა გამარჯვებულო არ დახრილო მუდამ მაღლა ასულო ასეთიცა მეჯერ არსად მინახავს ასეთი მზე მეჯერ არ შემხვედრია თავისუფალ საქართველოს უმღეროთ უგალობოთ ნამუსიან ლექსებით. ბრავო! აპლოდისმენტები. ალია კარგია რომ კარგ გაწყობაზე მზადდებით და სიმღერის გაწყობაზე ხარ. არის ლაზარიაშვილი ნიშნავს ღვთის სიყვარულს და ლუხუმელ ლაზარიაშვილი ეს იყო თამარ მეფის მედროშე გმირი. ძალიან კარგი. დაიხარეთ ქალბატონო თინათინ. ქალბატონო თინათინ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა. ვიცით რა ადამიანთა გვაქვს საქმე, რა ესეთი პატრიციონული ადამიანი. ქალბატონო თინათინ, წესები ვიცით? დიახ. თქვენ მზადხართ და შეგვიძლია დავიწყოთ. ჯერ შესავალი ამის. აბა გისმენთ შესავალი. მე ეს ყველაფერი დაწერილია ჩემს დათა პაპაზე. იყო ძალიან საყვარელი, ვაშკაცური, სტახანოველი, მშრომელი, თელსოფელს რო უყარდა პურმარილიანი და გამრჟე კაცი და კარგად ცხოვრობდა. დათა ერთხელ დაი მე როცა განიშნა მაშინ ჩარტე. კი ბატონო. ჯერა. დათა დაიბარა ბრიგადირმა, ასეთ ორაშები ქონდა ესე თავადური ტიპის შეხედულება ქონდა ასეთი ურაშები და დაიბარა თავჯდომარემ და უთხრა: "აბა, წადიო და ისაო, მოიცა. ქალები გამოიყვანეს ამუშავოთო." დათა წავიდა და პირდაპირ იმის ბრიგადირის თავჯდომარის სოლს მიადგა. ეძახის: "ნინა, ნინა, გამოდის ამუშავოთ." დათა: "რა გამაიმადგები პირდაპირ? მე რას მაწვევი? წადის ხუებს დაუძახე." შენ დედაკი შენ ქმარი მემაწვება, მე შენ უნდა დაგაწვე. არ გაგეცინათ მაგაზე? ძალიან სასასილოა.
Ехла. Пасос гаецина. Ძალიან სასაცილოა. Пасос гаецина. Შესაძლოა მომიწევა. Ехла. სასაცილოა. ძალიან კარგი. Пасос гаецина შეფასებაზე და 50 ლარი თქვენია, ქალბატონო. ვაგზელებთ. კიდე შესავალს უკვე. Data ესტუმრა თავის სიძეს. დახვდა მძახალი. Data ეკითხება. მძახალო. ეხლა დაიწყო. ჩავთ. როგორ არის ჩემი სიძე? ხომ არ გაწუხებთ და. Уф. ზარმაცია, მთელი დღე ბირჟაზია. მე მაგის იდე და მაგის გიორგისა. კიდე, მთელ კაცო ყვირის თავი გთქვია მაგის ყვირილისაგან, ესეთი ლაპარაკი იცის. უხ, მე მაგის იდე და კი მაგის გიორგისა. დათა, მე რა დაგიშავე რო სულ მე მლანძღავ. მე შენ კი არ გაგინებ, მე გიორგის ვაგინებო. შენ კი არა, მე გიორგის ვაგინებო. ზახალს კი აგინებდა და პირდაპირ იდგა. ზახალი იმას აგინებდა, მე შენ კი არა, გიორგის ვაგინებო. ვასოს გაეცინა ისე. ზახალს ელაპარაკებდა. თუ მე მაგის გიორგისა, მაგის დედა გიორგის დედა კი ეგრე. მე რას მაგინებ, ის არ დამნაშავდა. მე შენ კი არა, მე გიორგის ვაგინებო. პირდაპირ ზახალი ედგა და ისაგინებდა. მე მახსოვს, ავე ესე მასანკაზე იყო ესეთი და თუ გახსოვს ესეთი. კი, მაგარია. ავე ესე დახოცილია ხალხი. არა, ავე ესე მასანკაზე ხონდა ესეთი რაღაც, ანუ რაღაც ხუბრობა. ნიკუშას ებახსოვება, მაგ ჩემპიონს ნიკუშას ფიქრობდა მონაწილეობს, ანუ რაღაცას ვიტყოდით. ცოტა არასასაცილოა. მე ახსნებს რაკეტა, ის გამახსენ, აი იგივე ნომერს გვიტარებს ახლა ქალბატონი. ფაქტია რომ გაგეცინათ 100 ლარი თქვენია, 100 ლარი თქვენია. ქალბატონო თინათინ, ვაგზელებთ თამაშს. თუ 100 ლარი გაქვს. ესეც სასაცილოა და რა ვიცი, თუ არ გაიცინებენ არ. კარგად დაფიქრდით, თუ არ გაიცინებათ 100 ლარს დაკარგავთ. კარგი, ესენი ნელათი ცინიან, მაგრამ მერე წავიკითხავ თუ გინდათ. ანუ დავიში დავკარგო. ვაგზელებთ. აა დავკარგო კი არა. უწყვეთ. იმიტომ რომ ისე მოიგე, მაგრამ შეიძლება ძნელად. რავი, არა და ეს საინტერესო თუ იდი. სასაცილოა და ეს ანეკდოტი არ არის საღით ხუმრობებია. თქვენი გადასაწყვეტა. რავი, თქვენი თუ გინდათ ერთით სინჯეთ, მაინც რა ვიცი, თუმცა ისე შეიძლება რომ 100 ლარი დაკარგოთ. კარგი, მე იმის გარეშე წავიკითხავ. ანუ 100 ლარს ავიღებ და ისე წავიკითხავთ ერთს. კი ბატონო, მაგრამ წავიკითხეთ მაშინ იმის გარეშე. Data შებინდებისას, data papa ვენახში შედიოდა ხოლმე, ხო თავის ვენახში და მე ზობელი ჩაუსაფრდებოდა ხოლმე და ვითომ აშინებდა, ვითომ ძაღლი იყო, შეახტებოდა და აა საწყალს გული გაუსკდებოდა ხოლმე და ერთხელაც აიღო ეს რო ესე გააკეთა იმან, აიღო ჯოხი და ერთი მაგრას სემა იქ ვენახში ჭიგო მოგლიჯა და ერთი მაგრას სემა უთყა და უთყა დავარდა და ვაიმე დათავ რას მიშვები, ნუ მომკალი, ნუ მომკალი, უშ შენი დედაკე. ზაგ სემა უნდა. ის ხო ზაგ, ვითომ ზაგლი იყო, ზაგ სემა უნდაო და ერთი მაგრას დაამჯავა. ახსნას ვერ დემო. მაშარადის სასაცილო, ამაზე სასაცილო არის. სასაცილო. აძველი ანეკდოტია და სასაცილო. იმიტომ სასაცილო გამოთვალეთ. უცნელი 100 ლარი. აპლოდისმენტები. აი, ფონატო, მოკლედ კარგად გაგეცი. დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ, გამოთვალეთ. დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ, გამოთვალეთ.